მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მინდა გაგაცნოთ Realme-ის ახალი smartphone-ი C45. Realme-ის შედარებით ახალი ბრენდია smartphone-ების ბაზარზე და თავი გამოიჩინა იმით, რომ ხელმისაწვდომ ფასად საკმაოდ მაღალი ხარისხის მოწყობილობებს აწარმოებს. ეს მახასიათებლები ზუსტად შეეფერება ახალ C45-საც, რომელიც გამოირჩევა ძალიან ლამაზი ვიზუალით და საკმაოდ ძლიერი მახასიათებლებით ფასთან მიმართებაში. დღეს მოკლედ მიმოვიხილავთ ამ smartphone-ს, შემოწმეთით კამერას, შევაფასებთ ეკრანსა და ვიზუალს და რა თქმა უნდა სხვადასხვა ტექნიკურ მახასიათებლებზეც ვისაუბრებთ. დავიწყოთ ჩვენი C45-ის განყოფით პირველ რიგში. ვნახოთ რა დაგხვდება, ნუ ვინაიდან Realme-ზეა საუბარი, თავისთავად მოყვება кейси, силиконის სტანდარტული кейსი, რაც მოყვება ხოლმე Realme-ის. ეს არის თვითონ ჩვენი device-ი, რომელსაც ძალიან ლამაზი ფერი აქვს. ჩემთვის პირადად უცნაური, მაგრამ თავში ძალიან კარგად ძლება. სხვა ფერიც გვაქვს, რა თქმა უნდა, ზუსტად იგივე მოდელი შავი ფერისაც არის და მოყვება, რა თქმა უნდა, USB კაბელი და უზარმაზარი 33-ვატიანი ბლოკი, რომელსაც ეგრეთ წოდებული Super Walk დამტენის სახით მოიხსენებს Realme. ეს არის smartphone-ის ორივე ფერი, ერთი არის შედარებით მუქი და მეორე უფრო რაღაც მრავალფეროვანია. თითქოს უცნაური ვიზუალი აქვს, მაგრამ სასიამოვნოა შესახედად. მოდით ახლა silicone-ის кейსი მოვარგოთ, რომელიც მოყვა კომპლექტაციაში და ნახოთ кейსით როგორ გამოიყურება ჩვენი C45. ხო, ანუ кейსიც საკმაოდ კარგად ჩანს ფერები ამ smartphone-ის და არის კარგება ფერები და სილამაზე. ეს არის შავი ფერი, ძალიან ლამაზი მატი ვიზუალი აქვს, რასაც მე უყურებ და თითქოს რაღაც ზოლები მოყვება და თითქოს ხის ტექსტურას მაგონეს მეპირადად ესეთი ვიზუალი ამ smartphone-ზე. ჩვენი smartphone-ი არის სისქეში 7.99 mm და ხო პრინციპში არც არ გასაკვირი, იმიტომ რომ 5000 mAh-იანი ელემენტი გვაქვს. უკან ახალს განმოდივართ და ორი უზარმაზარი კამერების ბლოკია, სადაც რეალურად მხოლოდ ერთი კამერაა, მეორე სიღრმის სენსორია. წინა მხარეს კი 1.72-ინჩიანი Full HD+ გაფართოების მქონე ეკრანი გვაქვს, რომელსაც აქვს 91-იანი განახლების სიხშირე. Ну, ზოგადად smartphone-ებში უკვე თითქმის ყველა smartphone-სა აქვს ის, რომ შესაძლოა სტატიკურ ეკრანზე 45 Hz-ზე იყოს მუშაობას იმის გამო, რომ ელემენტი დაზოგო smartphone-მა. ფერების თვალსაზრისით, კონტენტის ყურება ან თუნდაც თამაში საკმაოდ სასიამოვნოა ამ smartphone-ს. ასევე გვაქვს ძალიან საინტერესო ტექნოლოგია, რომელსაც Realme Mini Capsule ტექნოლოგიას ეძახის. ეს იმას ნიშნავს, რომ პირდაპირ კამერების ჭრილში გვაქვს პატარა შეტყობინებების ბარი, მის მეშვეობითაც შეგვიძლია გავიგოთ თუ რამდენი პროცენტია ჩვენი smartphone-ი დატენილი და სხვადასხვა notification-ები მივიღოთ. მე პირადად ეს ტექნოლოგია უფრო მაგონებს iPhone-ის Apple-ის დინამიური კუნძულს. აუცილებლად უნდა ვისაუბრო კამერებზე, რადგან თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ ამ საფასო კატეგორიაში ერთ-ერთი ყველაზე კარგი კამერა აქვს ჩვენ C45-ს და გეტყვით რატომ. 64 მეგაპიქსელიანი მთავარი კამერა გვაქვს და ეს იმას ნიშნავს, რომ ობიექტებიდან დეტალები საოცრად ამოყავს და გვაქვს ასევე 2 მეგაპიქსელიანი სიღრმის სენსორი, რომელიც შეიძლება კამერაში არ გავიდეს, მაგრამ ნუ სიღრმის სენსორია და კარგია, რომ გვაქვს. გვაქვს სხვადასხვა რეჟიმები, ღამის რეჟიმი, პორტრეტი და პანორამა. პორტრეტებს ძალიან კარგს იღებს, სწორედ იმის გამო, რომ ცალკე გვაქვს სიღრმის სენსორი. ვიდეო გადაღებას რაც შეეხება 1080p რეზოლუციაში შეგვიძლია 60 კადრი წამში და წინა კამერა არის 8 მეგაპიქსელიანი. ესე ძალიან კარგ ფოტოებს იღებს და მოკლედ გეტყვით, უმაყოფილოს ნამდვილად არ დაგტოვებთ ამ საფასო კატეგორიაში. ვინაიდან გვაქვს ხელოვნური ინტელექტი, რომელიც მეშვეობითაც ფოტოების გადაღების შემდეგ ეს ჩვენი AI სისტემა უფრო მეტად და უკეთესად ამუშავებს ფოტოებს, საბოლოო ჯამში ძალიან კარგი სურათები გამოგდის, რა თქმა უნდა, ფასის გათვალისწინებით. გადავიდეთ წარმადობაზე. შიდა მეხსიერება არის 128 და 256 GB-იანი, რაც ისევ უნდა მახსენო, რომ ამ საფასო კატეგორიაში ერთ-ერთი საუკეთესოა. ოპერატიული მეხსიერებები ასევე კონფიგურაციების მიხედვით არის 6 GB-იანი და 8 GB-იანი. ჩიპსეტს რაც შეეხება, გვაქვს MediaTek Helio G88, რომელიც ბიუჯეტური ჩიპსეტია და ყოველდღიურ გამოყენებაში სრულიად საკმარისია და საშუალო კლასის თამაშებსაც უპრობლემოდ გაუშვებს. გვაქვს 5000 mAh-იანი ელემენტი, რაც საკმაოდ დიდი არის და არც არ გასაკვირი, იმიტომ რომ საშუალო ბიუჯეტურ smartphone-ებში ყოველთვის დიდი ელემენტი გვაქვს და ასევე გვაქვს 33-ვატიანი სწრაფი დამუხტვის ხარდაჭერა Super Walk დამტენის მეშვეობით. რაც იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც 9.5 საათია საჭირო, რომ smartphone 0-დან 50%-მდე დაიტანოს. ინტერფეისი რაც შეეხება, გვაქვს Realme საფირმო ინტერფეისი, რომელიც Android 13-ის ვერსიაზე მუშაობს. გვაქვს დიდი სანაბეჭდის სენსორიც, რომელიც პირდაპირ ჩათვლის ღილაკშივია განლაგებული, რაც ძალიან კომფორტული და პრაქტიკული გამოსაყენებელია ჩემთვის. მოკლედ, საბოლოოდ რომ შევამჯამოთ, თუ ეძებთ smartphone-ს ბიუჯეტურ ფასად, რომელსაც საკმაოდ დიდი მეხსიერება ამ კარგი ეკრანი და მთლიანობაში ოპტიმალური მონაცემები ექნება, ვფიქრობ, რომ Realme საუკეთესო ვარიანტია ჩვენთვის. იმედია, ეს ვიდეო არ შემანის გაკეთებაში დაგეხმარებათ, თუ დეტალური მახასიათებლები გაინტერესებთ ჩვენი C45-ის შესახებ, შეგიძლიათ რომ ვიდეოს ქვეშ მიიწოდოთ მოწერილს ტრადიციულად. მე კი მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით. We'll be right back.